სუბიექტურ ჩემი პრობლემა ჩემზე ფსიქოლოგიურად ძლიერი მამაკაცი ვერ ნახე. აღნიშნავენ რომ დომინანტი ვარდნა რატომ ხაც ხდებიან ჩემზე დამოკიდებული, რამაც ძალიან დამღალა. სობ, როდესაც ქალი თავის თავში ბევრ მამაკაცს ურთვისებას ავლენს, ხო? მას როგორც წესი სუსტი მამაკაცები ხდებიან ხოლმე. და შესაბამისად ასეთ ქალს ექმნება შთაბეჭდილება, რომ ძლიერი მამაკაცები აღარ არსებობენ. არა და არსებობენ, უბრალოდ ამ ძლიერ მამაკაცს ძლიერი თვითონ არის და ქალი არ სჭირდება. მას გვერდით სჭირდება ქალი. არა მეტოქე, არა მეომარი, არა პარტნიორი, არამედ ქალი. და შესაბამისად აი ასეთი ძლიერი ქალებით ისინი არ ინტერესდებიან. ასეთით ინტერესდება ის კაცი, რომელსაც თვითონ ცოტა აქვს ასეთი თვისებები. და უფრო ქალურია რაღაც გაგებით, ხო? ანუ სიძლიერე აკლია. და ესეთნაირად ავსებს ეს ორი ადამიანი ერთმანეთს. იმისთვის, რომ შენი მდგომარეობა შეცვალო და ქალურობა მეტი, ანუ კარგია რომ გაქვს ის თვისებები, ის მამაკაცური თვისებები, კიდაც მოპოვების საშუალება, კიდაც საკუთარი თავის დაცვის საშუალება, ხო? მაგრამ ამის გარდა ის ქალური თვისებებიც შეიძლება გააძლიერო შენში და შესაბამისად უფრო მამაკაცური, მამაკაცი მოიზიდო შენს ცხოვრებაში.